მადლობა მეგობრებო, ჩემი გაჩერება სამხრეთ კორეის დედაქალაქი სეულია. ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ადგილი, სადაც კი ყოფილა. ბევრი რაღაცის მოყოლა მინდა რომ არ დაგიმალოთ, არ ვიცი საიდან დავიწყო, უბრალოდ ვიტყვი იმას, რომ ეს ქალაქი რამდენიმე მიზეზითაა გამორჩეული. პირველ რიგში იმიტომ, რომ სოფლიოს ვიტყოდი ტექნოლოგიური დედაქალაქია. გარდა ამისა, სეულში სოფლიოში ყველაზე მეტი ვორკაჰოლიკი ცხოვრობს. რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს იმას, რომ ამ ქალაქის ბინადრები საშუალოდ კვირაში 68 საათს მუშაობენ. ზოგადად კორეულ კულტურაში ბევრი მუშაობა არ არის უცხო და იმდენად სერიოზული პრობლემაა ჯანმრთელობის თვალსაზრისით ეს ბევრი ადამიანისთვის, რომ ხელისუფლებამ გადაწყვეტილებაც კი მიიღო, რომ როგორმე დაერეგულირებინა ვორკაჰოლიზმი ამ საზოგადოებაში და მიიღო შესაბამისი დადგენილებები. თუ რა გადაწყვეტილებები და რა განკარგულებები შესთავაზა ადგილობრივებს ამ კუთხით, ამას მოგვიანებით გავიგებთ. მინდა რამდენიმე კუთხით განახოთ კორეის დედაქალაქი, როგორ გამოიყურება ყოველდღიური ცხოვრება, ღამის ცხოვრება, შოპინგი, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მოკლედ, გამოიწერეთ არხი, გამომყევით, იმიტომ რომ მინდა მოგიყვეთ ამბები, რომლებიც ჯერ არ იცით, თუმცა გაინტერესებთ. მეორე მსოფლიო ომის შემდეგ, როდესაც კორეაში იაპონიის დომინაცია დასრულდა, 1948 წელს სამხრეთ და ჩრდილოეთ კორეა შეიქმნა. შესაბამისად, დედაქალაქებით სეული და ფხენიანი. თუმცა ახალი ფორმაციის კორეაში მშვიდობა მხოლოდ 2 წელიწადი გაგრძელდა. დაიწყო ამბავი, რომელსაც დღემდე აქვს ამ ქვეყნის ცხოვრებაზე გავლენა. 1950 წელს ჩრდილოეთ კორეის სამხედრო ძალები საბჭოთა კავშირის მხარდაჭერით სამხრეთში შეიჭრნენ და ტერიტორიის ლამის 85% დაიკავეს. საქმეში ამერიკელები ჩაერთვნენ. თავისთვის სტრატეგიული მნიშვნელობის რეგიონში ვაშინგტონს კიდევ ერთი კომუნისტური სახელმწიფოს ჩამოყალიბება არ სურდა. ერთი სიტყვით, აშშ-ის მხარდაჭერით სამხრეთელებმა დაკარგული ტერიტორიები დაიბრუნეს და ზავი დაიდო. 38 პარალელზე სამხრეთ და ჩრდილოეთ კორეის საზღვრები გავიდა. შედეგად 2024 წლისთვის ეკონომიკური განვითარების თვალსაზრისით ყველაზე არათანაბარი მეზობლები მივიდა. სამხრეთ კორეა ტოტალურად იზოლირებულ ჩრდილოეთ კორეაზე 32-ჯერ მდიდარია. დედაქალაქ სეულიდან ზუსტად 1 საათის გზაზე ამ ორი კორეის საზღვარზე ოფიციალურად დემილიტარიზებული ზონა გამოცხადდა, რომელიც სინამდვილეში ყველაზე მილიტარიზებული საზღვარია მსოფლიოში. მხოლოდ იმ მონაკვეთში, სადაც მე ძალიან მალე მივალ, 2 მილიონზე მეტი ნაღმია დამონტაჟებული. სეული ასევე იმით გამოირჩევა, რომ არის ცენტრი კორეული კინოწარმოებისა. ძალიან კარგ ფილმებსა და სერიალებს იღებენ. ალბათ რამდენიმე მათგანს იცნობთ კიდეც. ასევე როგორც გავიგე, კოსმეტიკის წარმოების კუთხითაც მაგრები არიან კორეელები, ეს ნაკლებად მაინტერესებს მე, მაგრამ სახლიდან დავალებები მომწეს, რომ ამ კუთხით შენაძენები გავაკეთო. კიდევ ერთი ამბავი. სეულში და ზოგადად სამხრეთ კორეაში თვითმკვლელობების მაჩვენებელი არის ძალიან მაღალი. მაგალითად, სეული მე-4 ადგილზეა მსოფლიოში ამ თვალსაზრისით. არ ვიცი ამის მიზეზი რა არის. საკმაოდ დეპრესიული საზოგადოება, მუდმივი მუშაობა, თუ ის რომ სეულში ნაკლებად სვამენ ალკოჰოლს, მაგრამ ფაქტი ფაქტად რჩება. ალკოჰოლის მოხმარებაზე გამახსენდა. სეულში ბევრი სვამს, თუმცა ძალიან ცოტას. ეს ცოტა დასათრობად ყოფნით. რა თქმა უნდა, ადგილობრივი სასმელებიც დავაგემოვნე. ერთ-ერთი ყველაზე მაღალგრადუსიანი აქაური ეგრეთ წოდებული ჩაკიდულია. ლუდი სოჯუში. ლუდიც და სოჯუც ერთგვარი არაყი დაბალგრადუსიანი. და არ ვიცი რამდენი უნდა დალიო რომ ნაშრომის კონდიციას მიაღწიო. თავად სოჯუ 20-25 გრადუსიანი ტრადიციული სასმელია, რომელიც ბრინჯის, ხორბლის ან ქერისგან მზადდება. საღამოს 8 საათი ღამის სეულში გამოვედი, ბევრი ხალხია გარეთ, მიუხედავად იმისა, რომ უჩაბათი საღამოა. თუმცა ბევრი ხალხი პირობითია, სუბიექტურია.
იმიტომ რომ ქალაქში 10 მილიონამდე იცხოვრებს. ხანგრძლივი ფრენისა და დროში 5 საათიანი სხვაობის გამო, როგორც ამბობენ, ძილი გამეპარა. რა თქმა უნდა, ამის მოსაგვარებლად ადგილობრივ ბარებს მივაშვა. სადაც შემეძლო ყველგან მივედი. და რაც შემეძლო, ყველაფერი გავსინჯე. ბევრჯერ გავსინჯე. ლუც შოთე მაგრამ არაფერი განსაკუთრებული. პირველი რასაც უცხოეთში ჩასვლისას ვაკეთებ ხოლმე, გარეთ გასვლა. ვცდილობ რაც შეიძლება ნაკლები დრო გავატარო სასტუმროში, სახლში. მინდა რომ ყველაფერი გავიგო შესაძლებლობების ფარგლებში და ამ მიზეზის გამო, როგორც ახალი ადგილების აღმოჩენაზე ვარ ორიენტირებული, ისე ახალი ადამიანების გაცნობაზე. რა თქმა უნდა, გუშინაც ჩამოსვლის დღესვე იგივე გავაკეთე და ჩემს მეგობართან ერთად, რომელიც ამავდროულად ჩემი მასპინძელიცაა, ალბათ 10-11 ადგილას ვიყავით გასულები. პირველი შთაბეჭდილებები ასეთია, კორეელები მაინც და მაინც გახსნილები არ არიან. საკმაოდ ჩაკეტილი ხალხია. უმეტესობამ არ იცის უცხო ენა, არც ერთი ყოველ შემთხვევაში გულისხმობ იმ უცხოენებს, რა უცხოენებსაც მე ვფლობ, ცოტა არ არის. და ამ კულტურული სხვაობის გამო ცოტა არ იყოს რთულია კომუნიკაციის წამოწყება. სხვათა შორის, კორეა ყველაზე ძვირი ქვეყანა, სადაც მყოფილვარ. იგი სკანდინავიაზე და შვეიცარიაზე უფრო ძვირია. როგორი უცნაურიც არ უნდა იყოს, კორეაში სრუწმენები ძალიან პოპულარულია. მაგალითად, ოჯახებს თავისი შამანები ჰყავთ, რომლებიც ერთგვარ კონსულტაციას უწევენ ადამიანებს, როდის ჯობია საქმიანი ხელშეკრულების გაფორმება, რომელი სახელი იქნება უკეთესი ბავშვის ბედისთვის და მომავლისთვის. გარდა ამისა, საყოფაცხოვრებო ყოველდღიური წესებიც სრუწმენებზეა დაფუძნებული. მაგალითად, ცოცხალი ადამიანების სახელი და გვარი არ უნდა დაწეროთ წითელი კალმით, იმიტომ რომ წითელი ფერით მიცვალებულებს მოიხსენიებენ. ბრინჯში საკვებით ხირების ჩარჭობა არ შეიძლება, იმიტომ რომ ამას სიკვდილი მოაქვს. ერთგვარი ეტიკეტია და ცალი ხელით არ შეიძლება არაფრის გამორთმევა სხვა ადამიანისთვის. ორივე ხელი უნდა გამოიყენოთ. ასევე ჩემთვის საკმაოდ უცნაური იყო კორეელების მოქმედება საზოგადოებრივ ტრანსპორტში. ისინი ხმამაღლა არ საუბრობენ, ჩურჩულებენ. აღარაფერს ვიტყვი იმაზე, რომ აქ სავალდებულო სამხედრო სამსახური 2-დან 3 წლამდე გრძელდება. ყველაზე მეტი ბუნკერი, მიწისქვეშა თავშესაფარია აქ მოწყობილი, რომელთა მიზანიც ხალხის ბირთვული საფრთხისგან დაცვაა. ბირთვული საფრთხე კი ჩრდილოეთიდან, ფხენიანიდან მოდის. ქუჩის გამოკითხვის ჩატარებაც ვცადე. მაინტერესებდა, რომელი ქვეყანა არ უყვართ ყველაზე მეტად კორეელებს და როგორი დამოკიდებულება აქვთ ჩრდილოეთ კორეელებთან მიმართებაში. Sure? Sure? Sorry. No? Sure? No. Yeah. One question, which is the country that the Koreans hate the most? That's kind of controversial, so I'm not gonna answer Okay. that. Sorry. Sorry. Which is the country that the Koreans hate the most? Actually, maybe China. China. And one more thing, what is the attitude of Koreans towards the North Koreans? So do you perceive them as brothers, sisters, or not? Maybe this is different by generation. Okay, it differs. And what about your generation? I think You speak the same language, yes? As I know. Yeah, and I think our generation has no idea about North Korea, like deeply. Okay, I see. ამათ გარდა
ალბათ 15-მა მაინც მითხრა უარი ძალიან მარტივ ინტერვიუზე. მხოლოდ ამ უკანასკნელმა წყვილმა გაბედა და ზოგადად მიპასუხა, რომ მათთვის უმთავრესი საფრთხე ჩინეთია და რომ ჩრდილოეთ კორეელების აღქმა თაობაზეა დამოკიდებული. სეულში ასევე გაოცდებით ქალების გარეგნობით. არა იმ კუთხით, რომ ძალიან ლამაზები არიან, რა თქმა უნდა, ლამაზებიც არიან, მაგრამ გაგიჭირდებათ მათი ასაკის დადგენა. ვთქვათ, გოგო, რომელიც 25-26 წლისას გავს, აღმოჩნდება, რომ 43 წლის ქალია. არ ვიცი, რითი არის ეს ყველაფერი განპირობებული, მაგრამ საინტერესო ფაქტია. კაცებზე არ ვიცი. ალბათ კაცებშიც იგივე იქნება. სეულში ყოფნისას არაერთი ეგზოტიკური კერძი გავსინჯე. ამ მხრივ შეზღუდვები არ მაქვს. 8 ფეხათი დაწყებული, კალმარებით დამთავრებული. ხო, და კიდევ ერთი ისეთი რამე ვჭამე, რასაც არ ვიტყვი. დღეს ვარჯიშს ვაპირებდი დილით, მაგრამ მას შემდეგ რაც ვნახე სად მდებარეობდა ჩემი სახლი, თავის ვიწრო ქუჩებითა და არ არსებული სივრცით, გადავწყვიტე ფეხით ამოსულიყავი სეულ თაუერზე, ადგილობრივ ფუნიკულიორზე. 15 წუთია აი ამ ბილიქს მოუყვები, ვერ ხვდები სეულ თაუერზე ავდივარ თუ კოჯორში, იმედია სახსალამათი ავაღწევ. წავედით. როგორც იქნა ამოვაღწიე სეულის ფუნიკულიორზე, ჩემ ზურგს უკან სეულ თაუერის ჩანს. არაფერი განსაკუთრებული. ყოველ შემთხვევაში არაფერი ისეთი, რასაც სხვა ქალაქებში ვერ ნახავ. მაგრამ რა თქმა უნდა, მაინც ღირდა აქ ამოსვლა, თუნდაც იმიტომ, რომ ახლოდან მენახა კორეის დედაქალაქის ეს ღირსშესანიშნაობა. თუმცა უფრო მეტად საინტერესო ის სივრცეა, რომელიც აი ამ სეულ თაუერის ირგვლივაა, ფუნიკულიორი. ძალიან ბევრი რესტორანი, კაფე, სცენა, ალბათ ხედავთ. და სამზადისი კონცერტისთვის. დღეს კორეის ნაციონალური დღესასწაულია. დავიკარგი. ინტერნეტი არ მაქვს, მაგრამ არ არის პრობლემა. ესეც ადგილობრივი ბირჟაა. ისეთი ჩახლართულია ქუჩები, ისეთი, რომ თავს და ბოლოს ვერ გაუგე. მაინტერესებს რამდენ ხანში მივაგნებ სახლს. კითხვა-კითხვით მისვლის გარეშე. დაახლოებით 40 წუთია ვეძებ გზას. დავიღალე მით უმეტეს ბევრი ვიარე დღეს, ამიტომაც საბოლოო ჯამში იძულებული გავხდი პატარა დახმარება მეთხოვა. მაგრამ ეს დახმარება ინტერნეტის გარეშე პრინციპში არაფრის მომცემია. იმიტომ რომ აგიხსნიან როგორ უნდა წახვიდე, უბრალოდ გაჩვენებენ რუკას, მაგრამ ამ რუკის აღქმა და მერე გაგნება ძალიან რთულია. წარმოუდგენლად ჩახლართულია ეს ქალაქი. სადარ ყოფილვარ, მაგრამ ასეთი ჩახლართული ქუჩები არ მინახავს არსად. ამბობენ ტოკიო უარესიაო, შევამოწმებთ ამას აუცილებლად, მაგრამ მაინც საათნახევარზე მეტი მოვანდომე სახლში დასაბრუნებელი გზის პოვნას. არ არის მარტივი ქალაქი, მოკლედ სეული და სხვათა შორის Google Map-ი ალაგ-ალაგ დაბლოკილია. ამის მიზეზი ის არის, რომ ადგილობრივ სანავიგაციო კომპანიას აქვს მონოპოლია და ცდილობს თავისი აპლიკაცია გამოიყენოს, გამოაყენებინოს ყველას. მოვედი როგორც იქნა სახლში. რაც სეულში ჩამოვედი, იმის შემდეგ ამ ადგილას რიგია. კაცები, ქალები,
ბავშვები, ბიჭები, გოგოები. საინტერესოა რა იყიდება. განსაცმელი, საჭმელი. ამის გამო დგას ხალხი რიგში. ხო, მე არ დავდგებოდი ნამდვილად. ამ ყველაფრის გამო რიგში. სხვა რა გითხრათ ხალხო? ძალიან მაგარი ქალაქია სეული. ძალიან კარგად მოწყობილი, ყველაფერზე ნაფიქრია. ერთადერთი რაც დიდად არ მომეწონა ადგილობრივი საკმაოდ ჩაკეტილი კულტურა, რომელიც უცხოელებისადმი მეგობრულად პრინციპში არ არის განწყობილი. ცუც არავინ გაგიკეთებს, მაგრამ ძალიან რთულია ადგილობრივებთან კომუნიკაცია. არა მხოლოდ იმის გამო, რომ უცხო ენებზე არ საუბრობენ, არამედ იმიტომ, რომ მაინც და მაინც არ არის ეს მათი ძლიერი მხარე. ძალიან ბევრ ადამიანთან ცადე საუბარი, თუმცა არ გამოვიდა. თუმცა ეს არ არის მხოლოდ ჩემი პრობლემა. აი მაგალითად, ჩემი მეგობრები, რომლებიც აქ ცხოვრობენ, იგივეს ამბობენ. ქართველი, ან უცხოელი მეგობრები. მოკლედ, სეული უკვე წარსულს ჩაბარდა. წინ კიდევ უფრო მეტი მოგზაურობა მელის. მათ შორის ისეთ ქვეყნებში, სადაც ვიდეოებს ვერ ჩავწერ. გამოიწერეთ არხი. გამომყევით, იმიტომ რომ მინდა მოგიყვეთ ამბები, რომლებიც ჯერ არ იცით, თუმცა გაინტერესებთ.